Zonite partii sahel gazarduli organizații se urbă dar sam torub organizația tenet îl mai japoneli halhi solidaru bisnișna de acția gamartes. Matigan s-a debit Japonia și datri ale bulma tragedia maciu în aromata muri electrosat gurebi ustapt hoarer zda care mus seriozul probleme psuknis. Acții smonet lebi ambu benum ca cuasis regiuni se ismurat acte urzona șia mezobul cu anași atomuri electrosat gurimok medep samitom toane bisnit sapt hesa cartolosat semu creba. Ძალზე დიდი საფრთხეა პირველ რიგში სომხეთის ატომური ელექტროსადგური. Კარგად მოგიხსენებათ, რომ ჩერნობილის კატასტროფის შემდეგ დასავლეთ საქართველოს და საქართველოს რა დიდი გავლენა იქონია და რა დიდი პრობლემა შეექმნა. აქედან გამომდინარე, ჩვენი მოთხოვნა უსაფრთხოების ორევნულ კონვენციაში შევიდეს ცვლილებები, რომლის თანახმადაც ბირთვული იარაღის ანუ გადატანა ტრანზიტი აიგზალოს, ანუ ჩვენ სატრანზიტო ფუნქცია გვაქვს. ამასთან ერთად ჩვენი მოთხოვნა არის, რომ მსგავსი ტიპის ატომური ელექტროსადგურების შენებლობა აიგზალოს არამარტო სოფლიოში, არამედ ყველგან საქართველოშიც. Უცხადით სოლიდარობას იაპონელ ხალხს და გული შევტკივა, რომ ესეთი კატასტროფა გადაიტანეს მათ. Ჩვენ გვინდა გამოვხატოთ ჩვენი ესეთო გულისწყრომა, რომ ესეთი რაღაცა შეიძლება ჩვენთანაც მოხდეს კავკასიაში, იმიტომ რომ სამსომხეთშიც არის ატომური ელექტროსადგური და ჩვენ სეისმულ ზონაში ვართ და ასე რომ არ ჩვენ არ ვართ დაცული ასეთი კატასტროფების.